აი ახლა გვექნება ჩვენ მიხეილ ნიკოლეიშვილის ძალიან საინტერესო ჩართვა. ნახავთ ვინ იქნება მისი სტუმარი და რა სიახლეებია ფინალის წინ ევროპის ჩემპიონატზე. მიშა, მოგესალმები. გამარჯობა, გია, მოგესალმები, მივესალმები მაყურებელს. როგორც შენ აღნიშნავ, იმყოფებით ბათუმში, ბათუმი არენაზე. მაქვს ეს პატივი, რომ დღეს თქვენთან ერთად და გულშემატკივართან, ტელემაყურებელთან ერთად მოუსმინოთ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტ ლევან კობიაშვილს და ვესაუბროთ აქამდე მოსულ ფინალამდე, რაც მოხდა და როგორც მოვიდა აქამდე ეს ტურნირი. ამის შესახებ მოვისმინოთ მის შტაბეჭდილებები და აზრები და ასევე, რა თქმა უნდა, ვისაუბროთ ხვალინდელ დღესაც და მომავალ გეგმებზეც. ლევან, გამარჯობა. პირველ რიგში რა ვეს დავიწყებ მოლოცვით. გილოცავთ, რომ აი ესე მოვიდა ეს ტურნირი აქამდე, ასევე რა თქმა უნდა გილოცავთ საქართველოს ნაკრების იმ შედეგსაც, რომელიც მეთქვი რომ იყო წარმატებული. და თქვენ როგორ შეაფასეთ, რა ემოცია გაქვთ, ხართ თუ არა კმაყოფილი ბოლომდე და გამართლა თუ არა თქვენი თქვენი მოლოდინი როგორც საორგანიზაციო საკითხებში, ასევე საქართველოს ნაკრებთან დაკავშირებით? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა ამ საშუალებისთვის, რომ თქვენთან ერთად ვიყვე. უზომოდ ბედნიერი და ამაყი და დარწმუნებული ვარ, ამას გრძნობს თითოეული ქართველი, თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქე, ვინაიდან ჩვენ მთლიანობაში ერთად, მათ შორის თქვენთან ერთად, და მინდა ამისთვისაც მადლობა გადაგიხადოთ თქვენ, ერთად შევძელით და დაგვენახებინა ყველასთვის, რომ ჩვენ ნამდვილად ვართ ის ქვეყანა, რომელსაც შეუძლია ასეთ მაღალ დონეზე უმასპინძლოს ასეთ ტურნირებს. და არა მარტო უმასპინძლოთ, არამედ ვითამაშოთ კიდევაც. ეს იყო ალბათ ყველაზე მთავარი და რაც მე თამამად მაძლევს იმის უფლებას თქვა, რომ ნამდვილად ამაყი ვარ და ბედნიერი ვიყავი და დარწმუნებული ვარ თითოეული თქვენთაგანი გულშემატკივრები, რომლებიც სტადიონზე მოვიდნენ, რომლებმაც ვერ მოახერხეს, ნამდვილად ჰქონდა ის ბედნიერი დღეები, რაც ვიგზენით. მთლიანობაში, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დავასტურეთ ერთად, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ ვართ ის საფეხბურთო ქვეყანა, რომლებიც ვართ კონკურენტუნარიანები მთლიან ევროპულ საფეხბურთო მასშტაბით. შეგვიძლია ასეთ მასშტაბური ტურნირების ღირსეულად მასპინძლობა, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ორ დღეში გვაქვს მორიგი და ერთ-ერთი მთავარი მატჩი, ფინალი ბათუმში ამ სტადიონზე, და დარწმუნებული ვარ, როგორც აქამდე მოვედით, ასე ღირსეულად ჩავატარებთ ამ თამაშს და კიდევ ერთხელ ვიტყვით ჩვენ სათქმეს. ცხადია, რომ სპორტული კუთხითაც ბედნიერი დღეები ნახეთ, თუმცა მეორე მხრივ იყო გულდაწყვეტილობა, რა თქმა უნდა, მას გრძნობთ თითოეული ჩვენთაგანი, მათ შორის მეც, ვინაიდან ისე როგორც გამოვეთიშეთ, რა თქმა უნდა, არ ვიცი, შეიძლება რაღაცები ვისაუბროთ, ალბათ ყველაფერი რომ დაწყნარდება, ყველა დამშვიდდებით, რაღაცებს გავანალიზებთ, თუმცა საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ამაყი და ბედნიერები ვართ. რა თქმა უნდა, ის გულდაწყვეტაც იმან გამოიწვია, რომ თვითონ ბიჭებმა აწიეს ეს თამაშსა და ისეთ თამაშია ჩვენეს, რომ მეტი მოგვინდა და მადა აღგვიძრეს. ასევე მინდა კითხოთ, ჩვენ ვისმენთ, კითხულობთ ოფიციალური პირების, UEFA-ს წარმომადგენლების შეფასებებს, კომენტარებს ტურნირის ორგანიზებასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენ ალბათ პირადი საუბრებიც გექნებოდათ ისეთებთან, ვისთვისაც ჩვენ არ მოგვისმენია. როგორი არის რეალურად შეფასებები, რამდენად კმაყოფილები არიან ტურნირით და მთლიანად ქვეყნით იმ ქალაქებით, რომელმაც უმასპინძლა ამ ტურნირს? ძალიან მოკლედ ვიტყვი ამ შეფასებას. ერთ-ერთი, რაც ყველაზე მთავარი მესიჯი არის და რაც ახლა როგორც პირად საუბრებში, ასევე გარეთ, ანუ ხმამაღლე შეგვიძლია ვთქვათ ის, და რასაც თვითონ ეს ადამიანები ძახიან მთელ ევროპაში და საფეხბურთო სამყაროში, აღიქმება ეს ტურნირი როგორც საქართველოში. ანუ ის, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, მეორე მასპინძელი ყავს ჩვენი მეგობრები, კოლეგები რუმინეთთან, თუმცა მთლიანობაში თუ ავიღებთ როგორც ორგანიზების, როგორც გულშემატკივრების დასწრებით, რაც წარმოუდგენელი იყო და მინდა ამისთვის თითოეულ გულშემატკივარს მადლობა გადაუხადო, ასევე სპორტული კუთხითაც ეს ტურნირი აღიქმება როგორც ჩატარდა მარტო ჩვენთან, ჩვენ ქვეყანაში, და ეს, რა თქმა უნდა, თითოეული ჩვენთაგანის დამსახურებაა და დიდი პატივია, რომ ესეთი აღთქმა შეიქმნა. ზოგადად ამას ცალსახად ღიათად საუბრობენ, იძახიან პირად საუბრებშიც, რა თქმა უნდა, და გვიხარია ეს ყველაფერი, რომ ჩვენ ნამდვილად შევძელით ის, რომ ყველას დავანახეთ ეს, რომ ჩვენ მართლა ვართ ის ქვეყანა, არა მარტო კონკურენტუნარიანები, არამედ უფრო მეტიც შეგვიძლია და შევძელით, ვიდრე შეიძლება სხვა წამყვანმა საფეხბურთო ქვეყნებმა შეძლეს. ასე რომ ძალიან დიდი ბედნიერებაა და როგორც თავიდან აღნიშნეს, სიამაყის გზნობაა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი. იყო ბევრი წარმატებას, მათ შორის გულშემატკივრების წარმატებას ამ ტურნირზე, არაერთხელ დავამყარეთ და გავაუმჯობესეთ საკუთარი რეკორდები. ახსენეთ, რომ არის კარგად არის შეფასებული ტურნირი. ამას გარდა ჩვენ გვაქვს 2015 წლის სუპერთასის მასპინძლობის გამოცდილება. ახლა ეს ტურნირი და უკან საორგანიზაციო კუთხით კარგად გვიცნობენ, როგორც ახსენეთ. ხო არა, ჩვენს ეს ახალ ამბიციებს და ახალ სურვილებს და ხო არ გაგვიმხელდით, რაზე შეიძლება ოცნებობდეს ქართველი გულშემატკივარი, რომ საქართველოს შეუძლია ნახოს?
რა თქმა უნდა ჩვენ ყოველთვის ვართ მოტივირებულები და გვაქვს ის ამბიცია რომ ჩვენ ქვეყანაში მსგავსი მასშტაბის ტურნირები ჩავატაროთ და თამაშები შესაბამისად ალბათ რაღაცა პერიოდი გავა ამ ტურნირის შემდეგ და იქნება გაჩდება ახალი შესაძლებლობები რაზე შეიძლება ჩვენ ოფიციალურად განაცხადი შევიტანოთ რაზე შეგვიძლია ოფიციალურად პრეტენზია განვაცხადოთ ერთ გარწმუნებთ რომ ჩვენ ფეხბურთის ფედერაცია ყოველთვის მოწადინებული რომ მსგავსი ტურნირები ჩავატაროთ ვინაიდან კიდე ერთხელ დავანახეთ ყოლას თუ რას ნიშნავს ფეხბურთი ჩვენ ქვეყანაში ხო ის თქვენ ახსენეთ და ვისაუბრეთ ამ თემაზე გულშემატკივრების დასწრება რაც საოცრება იყო უბრალოდ არ ვიცი წარმოუდგენელი სიტყვებით ამყოფნის და ამიტომ ამას ხედავდნენ ყოლა ხედავენ მათ შორის ჩემი კოლეგები სხვადასხვა ქვეყანებში უეფაში და მათ იციან რომ ნებისმიერ დროს შეუძლიათ იცოდნენ რომ საქართველო არის ის ქვეყანა რომელიც ზათარი ყოველთვის მაღალი დონის ტურნირები და თამაშებს უმასპინძლოს და რა თქმა უნდა ჩვენ მომავალში აუცილებლად გავაგრძელებთ ამ გზას. დღეს გამიჭირდება რაღაც კონკრეტული თქვა, ვინაიდან ეს მარტივი ეს ყველაფერი არ არის, არც მინდა რომ რაღაც ვინმე შეცდომაში შევიყვანო, ერთს გარწმუნებთ რომ აუცილებლად მომავალში ჩვენ ვიზრუნებთ იმაზე რომ მსგავსი მასშტაბის ტურნირები ჩვენ ქვეყანაში ჩატარდეს. მადლობა და ბოლოს კითხავთ რას და აი ეს ორი კვირა გასაგებია ძალიან ვისიამოვნეთ ფეხბურთის გულშემატკივრებმა დავთქვით კარგი ფეხბურთით ვახეთ მომავლის ვარსკვლავები და უკვე ზოგი თანამედროვეობის ვარსკვლავებიც მაგრამ რას დაუტოვებს ეს ტურნირი ქართულ ფეხბურთს თუ თქვენ ქვეყანას რას დაუტოვებს ესე რომ ვთქვა ბევრი რამე შეგვიძლია ჩამოვთაროთ. Ну, დაწყებული ჩვენ არ გვისაუბრა იმ ინფრასტრუქტურაზე, რაც ზოგადად დარჩა და რჩება ჩვენ ქვეყანაში და ამას აღნიშნავენ თვითონ კლუბების წარმომადგენლები, მათ შორის თავარმსნელები, ფეხბურთელები, მათ შორის ჩემი ძალიან ბევრი ნაცნობი გერმანიიდან იყო, რომლებმაც პირდაპირ საუბარში აღნიშნეს და ოფიციალურად მათ შორის რომ მსგავსი ინფრასტრუქტურა, სათამაშო მოედნები, სავარჯიშო მოედნები, ის გარემო ზოგადად რაც აქ დახვდათ, ნუ წარმოუდგენელი იყო და მადლიერებას გზნობდნენ, რა თქმა უნდა და ძალიან დიდ მადლობებსაც იხდიდნენ. ცხადია ეს ყველაფერი რჩება ფეხბურთში, რასაც გამოყენება ჭირდება საომავლოდ, ეს თითოეული ჩვენთაგანის პასუხისგებლობაა, რომ სწორად მიმართოთ ეს ინფრასტრუქტურა იმ კუთხით, რომ უფრო და უფრო განვითარდეს ფეხბურთი ჩვენ ქვეყანაში და შესაბამისად ის თლიანი გარემო, ხო, ეს თუნდაც მასობრივობის კუთხით, ეხლა წარმოიდგინეთ, რამდენი ბავშვისთვის გახდა мотиваცია იმის, რომ ითამაშოს ფეხბურთს და შემოვიდეს ჩვენ ოჯახში. შესაბამისად, ბევრი რაღაცა არის და საბოლოო ჯამში ის მოლოდინები, სადაც ნენელა ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივართ, რომ დიდ წარმატება ვიზეიმოთ ყველა ჩვენთაგანმა. გახსოვს ის აღარ გვინდა გავიხსენოთ ის ავაცახსენებელი თამაში ქონდა ასევე რაღაც ეტაპზეა რაღაც გულდაწყვეტილება იგივე ისრაელთან როდესაც შეგვეძლო რომ ნახევარფინალში გავსულიყავით ოლიმპიადაზე გავსულიყავით თუმცა მე მჯერავს რომ ეს დღეს დადგება აუცილებლად და ეს არის ალბათ ყველაზე დიდი мотиваცია თითოეულ ჩვენთაგანისთვის რომ ნენელა ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივართ იქამდე რომ ჩვენ ქვეყანაში დიდი წარმატება საფეხბურთო წარმატება ერთად ვიზეიმოთ დიდი მადლობა ვისურვებ რომ მალე დადგეს ეს დღე ძალიან და ერთად ვიზეიმოთ ყველამ. მადლობა ლევან კობიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და როგორც უკვე ახსენეთ ზეგ გამართება ფინალი ბათუმში ვიტყვი რომ ნახევარფინალს ზეგ გამართულზე იყო თავისუფალი ადგილები და ვისურვებდი და გირჩევდით რომ ეს ადგილები ყველამ ერთად შევავსოთ და დარწმუნებული ვარ ესეთი აფიშა აქვს ამ მატჩს რომ ნამდვილად არინანებს არავინ ვინც თუნდაც სტადიონზე ან საზოგადოებრივ მოწყობილობის პირველი არხის ეთერში იხილავს ამ მატჩს აბსოლუტურად გეთახმები ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო ჩართვისთვის საიდანაც გამოვიტანეთ ასეთი დასკვნა რომ საფეხბურთო დღესასწაული საქართველოში შედგა და აი საფეხბურთო დღესასწაული რომ დაგვირგვინდეს ისე როგორც ყველას გვინდა მართლაც უნდა გაივსოს ფინალზე სტადიონი და გველოდება ჩვენ მართლაც ძალიან საინტერესო მატჩი ინგლისი ესპანეთის ნაკრების წინააღმდეგ